საქართველოს შეიარაღებული ძალების მეხუთე ქვეითი ბრიგადის 52-ე მსუბუქმა ქვეითმა ბატალიონმა ავღანეთში გადასროლის წინასწავლების შუალედური შეფასება დაასრულა. ბატალიონის საჩვენებელ სწავლებას საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსის მოადგილე პოლკოვნიკი ნიკოლოს აგლაძე და წვრთნებისა და სამხედრო განათლების სარდალი პოლკოვნიკი ლევან ბერია დაესწრნენ. მტკიცე მხარდაჭერის მისიაში მიმავალი ქართული ბატალიონის მოქმედების შეფასება სამი კვირის განმავლობაში ეროვნულ სასწავლო ცენტრ წანისის საწვრთნელ ბაზა ალგეთზე მიმდინარეობდა. დაკვირვების პროცესს ეროვნულ სასწავლო ცენტრ წანისის ქვეითი ბატალიონის შეფასების ცენტრი და ამერიკის შეერთებული შტატების საზღვაო ქვეით და საქართველოს ტრენინგ ჯგუფი ერთობლივად ახორციელებდნენ. როგორც ჩვენმა ბიჭებმა, ასევე თეატრალური უნივერსიტეტის სტუდენტებმა, რომლებიც ჩართულები იყვნენ ძალიან ინტენსიურად ბიჭების მომზადებაში, ძალიან კარგად გამოავლინეს თავიანთი უნარები და ჩართულობა, რითვისაც ჩვენ ბიჭებსაც და თეატრალური უნივერსიტეტის სტუდენტებსაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდით. 52 ბატალიონმა ეფექტურად გაართვა თავის შეფასებულთა ჯგუფის ყველა გამოწვევას და დავალებას. დანაყოფი წარმატებით აგრძელებს მისიაში გადასროლის წინა მომზადების სწავლებას. ბატალიონი ფასდება სასოციო წანისის შეფასების ცენტრის ინსტრუქტორების მიერ, სადაც ბატონ დასკვნით ფაზაზე მიმყოფებით და დადებითად მიმდინარეობს პროცესი, რაც ჩვენ ქვედანაყოფის მზადყოფნაშია ავღანეთის. საბოლოოდ თებერვალში მიუგზავნეთ გერმანიაში, ოჰენფილდში, სადაც მოხდება ასევე ჩვენი მეგობრული ძალების შეფასება ჩვენი ქვედანაყოფისა. ჩვენი თანამშრომლობა ფენომენალურია. ქართულ სამხედროებსა და ამერიკელ საზღვაო ქვეითებს შორის ორმხრივი პატივისცემაა. ავღანეთის მისიისთვის ყოველდღიურად მემზადებით. საუკეთესო მიზნის მისაღწევად ჩაუხელავთ შრომობ და თქვენი თვალითაც შეგიძლიათ ნახოთ ჩვენი პროგრესი.